გამარჯობათ, მეგობრო, ახის გამწერვო, კაი ხარ. ჩვენა ვართ ეხლა. სადა ვართ? ბატონ ოჯაბა. ეხლა ვართ შერატონ მეტეხი პალაში. წელს იმართება ნაივ შოუ თბილისი 2023. ჩვენ წინაზე შევხვდით თუ გახსოვს ერთმანეთს და შენ ერთგული ჩვენი სტუმარი ხარ და მონაწილე და მეგობარი და ასე შემდეგ და მოკლედ დღესაც ასე ვთქვათ გავამეორეთ ეს ბედნიერი დღე და შესაბამისად რამდენი ხალხია მოსული ამ ფოთაშორის მინდა აღვნიშნო შარშანდერთან შედარებით და დაცელებით მაგარი ორგანიზება გაკეთებული მადლობა მეტი ხალხი მოვიდა უფრო სხვანაირი გარემოა და უფრო ისეთი ოსტატების მომდენ აი უფრო მრავალფეროვანი გახდა რა ერთადერთი რაც მე აი კურს მწყვეტას რომ მეხანჯლები არიან ცოტანი აი ცოტა ხანში ახლა გამოცხადდება გამარჯვებულები და ნუ ეგ ეგ მაგ გულიწყვეტას გონია რომ რა რა უშველით უშველით არა მინდა რომ ბევრი იყოს წარმოგიდგენი აი ეს კაცი ნახე სამეგრო ზუგდიდან ჩამოვედი ძალიან ორიგინალური დანები ხოლმე გამიხარდა კაცი აი ზუგდიდი ახლა ამ დროში ისეთი რაღაცა რომ ჩამოვიდა რა და თქვენ მოძებნით ხო ეგი ხალხი რა ზუგდიდიდანაც არიან მესტი სვანეთიდან არიან სამცხე ჯავახეთიდან არიან აჭარიდან არიან ფაქტიურად ამ სფეროს მოყვარული ვინც არის უკვე იქ დაშორებას და რაღაც ისეთ ლოკაციას აღარ აქცევს ყურადღებას რა მთავარი რომ ეგ ეძრო ჩამოყოლა სადღაც უნდა გაჩერდე აბარა აბარა კი კი ეგ ხო არა ჩამოხედი და არა და წახვიდე უკან რა თქმა უნდა კი აი ამ ხელა დაფასება იგრძნობა ამ სფეროს მიმართ ესეთი ერთგულება და გვერდში დგომა რაც საკმაოდ დასაფასებელია რა და ასოციაცია ძალიან მაგას საქმეს აკეთებს რა ვიცი აი ამ კაცის შემოქმედება ეგ ამოდენა ხალხის შეყრა და ჩემს უკან პირადად ჩემს უკან უამრავი ადამიანია რომელიც ამ პროცესში არის ჩართული და შესაბამისად აი თვითეული აქ მიმდინარე მოვლენა არის აი ჩვენი ერთი გუნდის საქმიდანაც ხო შრომის შედეგი რა ანუ აქ გადანაწილებული გვაქვს ყოველას ჩვენი რაღაცა მოვალეობები, რაღაც კონკრეტული ნაწილები ამ საქმის და ნუ ერთად ვთილობთ რომ ეს ყველაფერი გავაკეთოთ და თქვენთან ერთად რა თავარია რა. ხო, აბარა, მე რითი შევხვდები რა. მარტო ჩვენ რა თქმა უნდა აქ რაც არ უნდა მოგვეწყო საორგანიზაციო კუთხით, თუ მონაწილეები არ დაესწრებოდნენ და თუ დამთვალიერებლები არ მოვიდოდნენ, ფასი არ ექნებოდა არანაირი. ხო, ეგრე კონდეს და ეგ. რა თქმა უნდა, ასე რომ ერთად ამ ყველაფერს ვაკეთებთ. და რა მინდა აღნიშნო? წელიწადში ერთხელ ტარდება და მთელი წელი იხარჯება ამ ერთი დღისთვის რომ ჩატარდეს. ანუ წარმოიდგინეთ როგორი რთულია, თორე დედასピცა ვარ თვეში ერთხელ ასე იყოს მაგარია, მაგრამ ამას იმხელა ის წვალება და ისა ჭირდება და ხო დავაყვიდი რა ხდება ხალხი საიდან ჩამოვიდა ზოგმა მალვით ჩამოიტანა იმიტომ დანის წარებაში ეგეც ცალკე თემაა ეგეც ცალკე თემაა მაგრამ გონია რომ აი მსგავსი ტიპის ღონისძიებები სადაც დანის საკითხი სხვანაირად იქნება უკვე გადმოცემული. აი რაღაცნაირ სხვანაირ შედეგს მოგცემს ზოგადად ამ თემასთან დაკავშირებით რა. ანუ უფრო ხელმეორედ დააფიქრებს მინიმუმ ყველა იმ ვერმა ხო აი რაღაცნაირად რომ გაიხსნა. ნახოთ რომ იქნება და თქვათ აი ამ თემის მიმართ დამოკიდებულება უფრო შემსუბუქდეს და უფრო აი პოზიტიური შემოქმედებით იმხრივ წავიდეს და ნეგატიური მოეხსნას. ნილაპარაკოთ და ხო იცი შეძახილვა ხეგა. ბევრი პატრო არ შეიძლება რომ ეგრე გვექცეოდეს თვითონ ის საფებს ვისაც ხელეც იფება რა ნამდვილად ეს არის თქვენი ლოგო ხო ეს არის ჩვენი ლოგო საქართველოს დანების წარმოება და საქართველოს დანების წარმოება და კოლექციონერთა ასოციაცია ისტორიულ მოტივებზე ხო ფარი და ხმალი ფარი და ხმალი კი ბატონო ძალიან მაგარია ლოგოს ლამაზია კი ქართული ორნამენტები გვაქვს აღებული ასევე გაფორმებისთვის და მოკლედ ნუ კარგი საქმეა რა, ნამდვილად კარგი საქმეა, ყველა ვარ. იქი წესს ვაპირებთ. აუცილებლად გავაკეთეთ. ეს ღონისძიება იქნება ყოველწლიური. მე უცხოელებიც ამნახე. კი, რამოდენიმე უცხოელიც იყო და მაკუთხითაც გვინდა რომ რაღაცნაირად უფრო გავშალოთ. ბევრი დაინტერესდა სხვათაშორის ჩვენ მე და ჩემ მეგობარს ხანჯლები გვაქვს მონტანი და აი ხანჯლები დაინტერესდა ბევრი და ბებუთია, კი ძალიან მაგარი, მაგრამ აი ხანჯალი ეროვნული იარაღი მაინც უ თავის ფასია, კი ბატონო. ხო და შემდეგ წელს რომ ეხანჯლებიც ბევრი იყოს კარგი მოხვიდეთ, ან მე დამიკავშირეთ ან აგერ ბატონ ჯაბას დაუკავშირეთ და აი ასოციაციაში შეგნერ შეხვიდეთ, მოკლედ თუ მოინდომეთ ვიპოვნით ძალიან ადვილად და მიიღეთ მონაწილეობა. მე მოხარული ვიყავი, ესეც მიხარია რომ ამოდენა ხალხი და კიდე ბევრი მართლაც ზეიმია რა. ზეიმია, ზეიმია. ხო, ჩემთვისაც აბსოლუტურად. ეს საქმე, ეს არ არის მაიმუნობა, ეს არის მართლა. როგორ იშვიათად ხდება და ზეიმია რა. კი, აბსოლუტურად გეთანხმები. და თვითონ
Imatat suharie, terapia. Păi la suharie, ha, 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 ჩვენი კონკურსანტი ერთ-ერთი და რა ძალიან დასაფასებელი. მე თუ შეიძლება თავი წარადგინო. ალექსანდრე ალგომელაშვილი, ნეიარაღე, მხატვარი რესტავრატორი. უკვე 20 წელია რაც ამ საქმით ვარ დაკავებული, უფრო მეტიც. Და რა ვიცი. Მუშაობ ზარნიშზე, ზოგადად ზარნიში ქვიან ტექნოლოგიას. Როგორც ფილოსოფიაზე, მინერალებზე. Metalze, vertice, kinaze, da, se șemne, da, se șemne. Sanam nahaut, ima subrutul, tra, sanam, tito nahaut, am cacis gakete, ulagacis, ghetto, tro, martel, ocros, helebie, da, dar ce munte, ana, cu ina, da, bla, ceaitane, esari, sasa, ulagac, anu, esupe, rogoră, pa, hanjali, gera, da, helone, mi se nimușia, da, uite, li ocros. Ეს არის სუფთა ოქრო, 999 პრობაა. Ანუ ბაჯაღლ ოქროა, ბაჯაღლი სუფთაა ეს რა, ანუ ჩისტატას ეძახიან ესე რა, ჟარგონულად რა. ქონია მაგათა შეიძლება, ჰო, სუფთა. მე ადვილი დასამუშავებლად. კი ბატონო, კი, თუმცა სხვა სინჯის ოქროთი შეიძლება. Ანუ რბილი უფრო ალბათ. აი ხა, ვერცხზე როცა მუშაობ, რა თქმა უნდა, უფრო რბილი და რაც შეიძლება სუფთა უნდა იყოს, ძვალზე როცა ჭედაო, მაგრამ რკინაზე შეიძლება სხვა სინჯის ოქროც გაკეთდეს. Ო, არა, ეს არის ხელოვნების ნიმუში და ეს დარჩება და დარჩება. აი, ყველაზე მაგარი რაც არის, რომ ჩვენ რა ყვავები ხორო ცას გამოეკერთ, მაგრამ ეს დარჩება და თანს იქნება სულ მაგარი შენახული რა. მიხარ, ეს მარტო ორი ნამუშევარი, აი მესამე. Ეს მიმდინარე პროექტია, ხა ამაზე ხო მუშაობ, ეს ჩემი პირადი კოლეგის არის პროექტია და ჯერჯერობით მარტო ეს ზუგი მხარეა გაკეთებული. Amis cine care cerki de da sari ca da sa strule galia zarni sirari ca cate boli tari unde ca cate s nefritis rogoli strule bise signetra. Quali ar mina xia pinche nefritis. Are are e gat precedente bie. Umbrau te ca Caucasia uri arakshi ishvi tu Croazia si ki. Ei muslimul cu atunci si tu zi ta tradiția uri arakshi bie are e gat. Eu strule bise. Am putut din strule bise. Ei da zalian sem cidro tra arakshi sari. Ana, nu arăt minder precedente și. Marto e scoară. E unda gaketes, unda gaketes. Marto e ori namușavărui care samțuharo țarmă. Uțebit. Ძალიან დიდ დროს მოითხო, ძალიან დიდ. Ეს ახლა დაახლოებით 1 წელი მომანდომი ამის კეთებას რა. დაახლოებით 1 წელი დაჭირდა აი პროექტის დასრულებას. Ანუ აი 0-დან წავიდა და 1 წლიდან მომავალში კეთდა. Აქ მარტო პირია გაჭედილი ზაქრონონიკაშვილის. ეს ბულატი. ონიკაშვილი ჩამდა ჩავდი ძალიან. ხო, რა თქმა უნდა, ზაქრო ძალიან მაგარი კაც იყოს. Anu, კეთდება ჯერ ესკიზი, მე რიჩება ბულაძე და კი, ამაზე გავიარეთ, დაახლოებით ერთ თვე მარტო ესკიზებზე ვიმუშავეთ რა. Ანუ პროექტი ჩამოყალიბდება. ეს რამე ქართული ორნამენტი აღებული თქვენ? Ანუ როგორ არის, იცით, ცოტა ხუროთმოძღულ ორნამენტებთან დავაკავშირეთ რა, ეხა მთლად რაღაც ტრადიციული იარაღზე ტრადიციული არ არის, მაგრამ რაღაცა სინთეზი გამოვიდა ესე. ხო, რაღაცა მშობლიური. ხო, რა თქმა უნდა. რო შეხედავ. კავკასიურად, ანუ კავკასიისთვის დამახასიათებელი ორნამენტებია უფრო რა. აჰა. ძალიან მაგარი. მე უნდა გესტო რომ იმაში რა. Tuiton namușavari nahit, esari imeruli kabiani hmali. Kabian se zahia nimitom rot hauia, ki se gakete bun. Rom, aesari su zarniș. Kamari se gakete bun. Kamari hanjal.
ძალიან მაგარია რა და სამწუხარო არ აქ არ მოღვაწეობს, მაგრამ მოუარო თვითონ. კი, ძალიან აქტიურად. მაგრამ აკეთებს აი ესეთ ქართულ რაღაცებს აკეთებს და აი ყურადღება მიაქციეთ ამას რა თვითონ. Camris, ყველა დეტალი არის ოქროში მოზარნიშებული რა. რაც არის ძალიან რთული და ისეთი სერიოზულ ხელს მოითხოვს რა. Აგერ ხანჯალია ეს ზედ რაც აწერია, მაკაცისთვის არის დამზადებული. კი ბატონო, ფლობელია. ხო, ფლობელისა ვითხოვით რა, გამოფენიშის პროფესორეთ. Კი ბატონო. Ანუ ეგეთი რაღაცა შეგიძლიათ კიდევაც შეუკეთოთ, მაგრამ საკმაოდ ძვირი სიამოვნებაა. Ну, ასე რა თქმა უნდა ძვირი. Ну, ამა ჯერ მარტო ამოდენა უკვე მე ესეთი ხელობა. Მაგალითად ჩალიჩა. Რა თქმა უნდა. Კოჩა, მე გაგაცანით ერთ-ერთ ვიდეოში, ეს არის კოჩას ნახელავი და მე კიდევ ვახავთ რაღაც მაგის იმე საფია. დაჟე, ისა კიდე ჩაბიგრებული ვრიქ ჩავოდკე. Ძალიან, ძალიან კარგია. სადაც თავის ხმლები და ესე ნულაგე და მაგებს გაჩვენებთ, რა ვიცი, თუ მოხებთ და რაღაცა ჩავალ და მაგას გაჩვენებთ. ეხა წავდეს სხვა კონსპირს, ისინი ვნახოთ რა მონაწილეს. ეთილი. კიდევ ერთი კონკურსანტი ძალიან ჩვენი არქის იმას ეხმაურება, ცესაცოლია რაღაცად გაკეთებული. თქვენი სახელი წარადგინეთ. ასპეტი მქვია. ჩემი ძმა შალვა, ერთად მუშაობ ერთად. პეტროსიანი. პეტროსიანი. გააკეთებთ? ვაკეთებთ აი ამ დამბაჭია ჩვენი გაკეთებულია, ხანჯალს ვაკეთებთ. კავკასიური არას რაც შეეხება. შემიძლია ვთქვა, რომ ყველა ტექნიკაში ვმუშაობთ და ძალიან სერიოზული ნამუშევარია რა, ძალიან სერიოზული. ანუ რომ მოგიტანო ძველი დამბაჭა რამე მაგას გააკეთებ. ანუ აღდგენა და რაღაცა. აღდგენა შეიძლება, მუზეუმიდან ასლის გაკეთება შეიძლება. აჰა. ეხლა ეს თეთრი არის. ძვალი, ძვალი არის, ეშვია. მოჟის. ო, პროვეშაბის ეშვი. კი, კი. ანუ თბილისში მუშაობ, თბილისში აკეთებთ. კი, ხო. აი მას რამდენი ხანი დაჭირდა აი ამ პროექტის გაკეთებას? ზოგადად მთლიან პროექტს დაჭირდა, სადღაცა წელწადნახევარი დაჭირდა, მაგრამ კონკრეტულად ამაზე რო გვემუშავა, ალბათ ერთ 6 თვეში მოვჩებოდით რა. ანუ ზარნიში არ კინაზე გაკეთებული, ძვალზე. ძვალზეც და კინაშიც. ხო, აი ახლა ხო უყურებ, არის ძალიან ძალიან ისეთი რაღაცა აი ახლოაჩვენე რა, რომ თვითონ სასხლტი მექანიზმია გაკეთებთან. ყველაზე საინტერესო ისაა, რომ იარაღი არის ფუნქციონალური, ანუ შეგიძლიათ ჩიქ ვაზნა ჩადოთ, ვაზნა როგორ ნუ ტყვია რა, ლულიდან იტენება. ხო და არის მართლა სამეფო ნივთია რა, რომ ნედა ხაზი გაუსვა, რომ შავი დენთია საჭირო აუცილებელი. თანამედროვე დენს ვერ გაუძლებს ლულა. აა გახევს ხო? გახევს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ანუ ფალიაზე ცოტა შავდენს დაყრი. კი, შიგნითაც ჩაყრი, აქაც იყრება და ისურიათ. ისურია, ვიდეოც გვაქვს, შეგვიძლია გაჩვენო. ტესტის ვიდეო გაჩვენო. ხო, რა მაგარი. შეიძლება რა თქმა უნდა. ახლა მოიტანე და ისქენი რა, ჩართოს. რა, ლულას თქვენ თონა კეთე, თქვენა ჭედა? კი, ანუ ჩვენ ვაკეთებთ. რამდენი მეტრი არის ეს ლულა? ეს ჩვენ იმის ამაზე გაიცოდა, ძალიან მაგარია რა. ანუ რუსა თქვენა ჭედავთ და ამასაც ეგ უნივერსალური ხალხი ხარ და უფრო ხელი გაქვთ. დაიხარეთ. წარმატებას გისურვებთ მე ორივეს. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. დაიხარეთ, კენაცოლე. აი ესეთი ძალიან მაგარი ხალხია, აი აქ წარმოგდგენთ. კიდევ ერთი კონკურსატი მინდა გადასო, თქვენი სახელი წარადგინოთ. ენგიზი. ენგიზი მიქენაია. ფილიშელი ძანდებით? არა, ზუდია. სამეგრელო. იქ ცხოვრობ და ჩამოიტანეთ სპეციალურად იმისთვის. ეს თქვენი ნამუშევრები? კი, ყველა. ანუ ამებს თქვენ, ისი ძალიან ორიგინალური რაღაც, ამას მე გვეს ვერაულიტი რა, იმიტომ რომ ეს ძურება? აა ეს მეორე მხარეს არის კიდე გრავირება გასაკეთებელი და დროებით. ანუ ეს მუშა პროცესია. კი, კი, კი. აი ესაც დადიანების სასახლეა და მეორე მხარეს ნიკოსეული უნდა გაკეთდეს და ანუ ესა? მითხო. აა მოიტანე. ეს არის დადიანების სასახლე. ამ ამ ძვალია ეს თეთრი? კი, მამონტის ეშვი. მამონტის ეშვი. ეს კაი ძვირი რაღაცა კი არა. სუბუქია ქარივით.
Ყველა ამბობს და არ ვიცი რატო გამოვიდა ასეთი მსუბუქი. Არა, აია, თან ეგეთიც უნდა იყოს რა, რომ ეს ხო ჩეხვაზე არ არის რა. ის თვითონ თქვენ ჭედავთ? კი, ჩემი გამოჭედილია. ანუ ეს ბაწარეულია, ეს გადაკეცილი კინა როა? ეს დამასკოა, ჩვეულებრივი დამასკო და ბაწარეულია ეს არის, ეს ბაგერია. ლითონის ბაგერი არის, კლიპზე არის ორივე მხარეზე შემოკრული, კი. აღა იცი და ამ სამჭედრო გაქვთ? კი, კი, სამში ყველაფერი მაქვს. თავის წნეხი. თუ უნდა გეწვიოთ ეს ხელი. თქვენი ტელეფონით ამიტომ. კი, აუცილებლად. იმიტომ აი ესეთი დანები, აი ესეთი. აუცილებლად. აი შეხედეთ. ძალიან იშვიათი ახლა ბევრი ისა უნახე. ეს არ ვიცი რა. შეიძლება ზარულოშიც გამოიყენო ხა ადამიანი. აბსოლუტურად. მაგრამ არის ძალიან ესეთი ესე ძალიან მომეწონა, შეხედეთ რა მაგარი რაღაცაა რა. ისა ბულინო არის გაკეთებული და ძალიან სუბუქია. კი. და ესეთი რაღაცნაირი ფორმებია. ფორმებს თქვენი გონებთ? აბსოლუტურად, ჩემია ყველაფერი. ანუ ხე, რამე, აი ტინა რაც ყველაფერი თქვენი გაკეთება პირები. გარდა ამ დანის ეს ბრენდი და დანა აი ჩემი. ესა? ო, გრავირება გავაკეთეთ მარტო ჩვენ. აა ჩემი თვითონ დანა. მე რა მაინტერესებს? ზუგდიში თუ არიან ხელოს? აი რუსთავში ვიცი ერთი შვიდი მჭედელია. არის გოგა ვიგეჭგორია, დანებს აკეთებს, მაგრამ გრავირება და იმაზე არა, უბრალოდ დანებს კიდებს აკეთებს. კი, კი, ეგ არის. აქ არის. აა ჩამოსული, ხო? აჰა. აა ჩემი მეტი არავინ არ აკეთებს, ახლა ჩვენ იმაში ძალიან ძვირი. არა და სამეგროში იყო მაგარი ხანჯლების კეთება მიდიოდა და ძალიან მაგარი. ზაზამიძე, ზაზამიძე ხო მთლად აღიარებული იყო. და მერე მოისმო თუ რავი რა, რა მოხდა? არც ერთ მასთანავა ის ვინც ასა, ვისაც ასწავლიდა ის თბილისშია ამჟამად და არ ვიცი არა არ არის ან სოფლებში ან სადმე დარჩენილი ხალხი მეგრული ხანჯალი რო დაამზადოს ეს სპეციფიკური ხანჯლები აბსოლუტურად აი სამეგრელოში არავინ არ არის და აქეთ აქეთ კიდე თქვენ თუ გიცდით ხანჯლის გაკეთება როგორ გითხრა სანამ ლითონს ვერ იმასიზან მანამდე რთული ახლა უბრალოდ რომ გამოვჭედო რკინა და რაღაც ლამაზის გულზე სხვა ის არის და ხანჯალს თავისი რეგადობა ეს ყველაფერი ცოტა ჩემი იმით რთულია რა გადასახედიდან აი ეს პატარებს კიდე შველი. ახლა ეს ისეთი რთული რაღაცა, ჩემთვის რო ისეთი რაღაცა რო გაკეთდეს. შეხედეთ რანაირი რაღაცა. აა სასაულ. ფეტვიაშვილის დახატებს მაგონებს, აი რუსულთან ფეტვიაშვილი რო ხატავდა ხოლმე, ხატრობას მიყვარს ძალიან და აი რაღაც აი მაგდაგვარი ისეთი ფორმები ეს. აი ეს უბრალოდ არც იყო ჩანაფიქრი რაღაცნაირად რაღაცას ხატავდი რა დანისმიებზე და რაღაცა მომინდა ესეთი ისინი და არა, ძალიან ისეთი. ძალიან ლამაზი გამომივიდა და მე უკვე შესრულება ესეთი ფორმის დანა წარმოიდგინეთ რა. შესრულება ძალიან ძალიან ორიგინალური გამომივიდა მე საბოლოოდ. ანუ ეს უკვე ხელოსნობა, ეს ხატრობა, რა ხელოვნება. სულ სხვა ის. და რა ვიცი რა. ამებს ყიდით? არც ერთს. არ ყიდით? არა. რატო? არა, ვერველები რა, აი, კაი ნამუშევრებია და შეგვეთი შემიძლია მსგავსი რაღაცების გაკეთება, ან და უფრო სხვა თუ უნდა დაუშვათ, ნუ თქვენი რეკვიზიტი მომენტში დაუდებ ვიდეოს ქვეშ და აი ესეთი რაღაცის პრობლემი შეიძლება გახდეთ რა. არის ფუნქციონალური და აბსოლუტურად ძალიან მაგარი რაღაც. აჰა, შენი აი გამოგემშტოები წარმატებებს გისურვებთ. მედნიერა და დიდი მადლობა. ანუ აი ესეთი დანებია. მინდა რომ გაჩვენოთ საქართველოში რანაირი ოსტატები არიან და რანაირი დანების ხელოსნები. ესენი ძველი პირებია, ძველ პირზე გაკეთებული. ძალიან ბევრი უცნაური დანა ვნახე რა. და ძალიან ყველაფერს ვერც გაჩვენებთ. ანუ აქ ცალკე ის უნდა ჩაიწეროს. ნახეთ უკვე საკეცი დანებია ესენი. ყველა დეტალი, ყველა დეტალი ჩემი დამზადებული. პირის მექანიზმიც. ი ყველაფერი ვაფშე. არა, პირები გამოწერილი ეს პირი, აი, ჩემი დამზადებული, ჩემი გამოჭედილი ეს პირი. აი ეს იმა ჩვენეთ. მაგრამ ეს არის ჩემი ნაჭედი პირია. თბილისელი ძანდებით. ხევსური ვარ ოთ თბილისში ვცხოვრობ. აჰა. ძალიან საინტერესო დანები. სადაული? ბაცალი. აი ხევსური კაცი გავიცანით. აჰ, ხო შეიძლება რომ გადავიღო. ეს არის ტყავის დაწარმი.
საფული ძალიან საინტერესო ეს ალბათ სვანური დანა შევეცდები რომ ეს დანები ახლა ვისაც გაინტერესებთ გაიქნებოდა მოსულიყავით და თქვენ თვითონ გენახათ იმიტომ ხელსო კიდევ გამარჯობათ თქვენ ნახელავია ბაბუაჩემის გასული არის ახლა და მოვა ისაც თქვენ აკეთებთ ყველას აკეთებს თვითონ ყველაფერს არ ტარი პირი ქარქაშები ეს რა მაგარი ტიპია ქარვინ სუბუქია ეს არის თავისი კატის ა ამაში შემოხედე აი ესეთი რაღაცა შეიძლება ვიდეოს გადაღებას რომ აღწევთ თქვენ ერთად ცურას გადაღებთ კი ბატონო როცა აკეთებთ კი ბატონო თქვენ საიდან ამზადებთ მე თბილისში დაბადებული გაზრდილი ვარ წარმოშობით ჭიათურა. ჭიათურიდან ახაც ანუ ეს დამზადებული თბილისში ჭიათურაში გადაგა. თბილისში რომა მურადიანი ამზადებს ამ ყველაფერს. რომა მურადიანი ანუ სამჭედრო ხარ? დიახ. ანუ სახელოსნოში სახლში დავხდი. ხო. კი. ძალიან საინტერესო ყველაფერს ქარქაშში ხსენებს. ძალიან საინტერესო. ამ დანის ქარქაში ვახსენე. ესა? ძუნებავთ მოვათავსებთ შიგნით და ის აი ცა, აა ჯობია რომ ამოღებული. შეხედეთ. ძალიან ძიტრული ის ქარო. ო არა. თვითონ უკანას ლამაზი ფრაგმენტი აქვს ძალიან. ო აი მას რაღაცა ბეწვი აქვს, რაღაცა. დათვის ბეწვი არის? ო, დათვის ბეწვი. ძალიან მაგარი საინტერესო ნამუშევარია. ვინ ახლავია? ძალიან მოხარული ორო საქართველოსი. ამდენი ის არის საფია ოსტატი, რომელიც ამ ცივიერას ამზადებს რა. ული დასაწყვეტი ის არის რომ აი მართლა სულ ყველაფერს ვერ გაჩვენებთ რა. არა ნუ რასაც შევძლებ. გამარჯობა. ძალიან ორიგინალური თანა. სუბუქი. ეს ყველის თავია. ისას თქვენ აკეთებთ? ირებს თქვენ აკეთებთ? ის რა თქმა უნდა. არა, ზოგია რომ იწერს და ანუ სამჭედრო გაქვთ. ა, სამჭედროც მაქვს, კი. მაგრამ როგორ იქნება? ძალიან მაგარი, აი პირებს თვითონ ამზადებს ეს კაცი. ესე ძალიან ესეთი ზურია. ორიგინალური დანებია. აი ეს განსაკუთრებით დასამთავრებელია ჩემო. ო არა, ეტყობა კოჭებში რომ მაგარი გამომა რა. ე არა, ძალიან მაგარია. ძალიან ისეთი. აი, მე ჩემ მარხზე ეს კი დავაანონს ესეთი რამე იქნებოდა, მაგრამ დემო კეზვა მაშაოლიანი არა ფასანაურის ნახევარიც უნდა რა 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 გამგაცნობა ესეთი დანები ტელევიზიებია კიდე რაღაც მოსული იღებენ მეორეთა ტარდება კიდე ერთხელ ვიტყვი და ძალიან საინტერესო და შარშანდელთან შედარებით უფრო გაცილებით მრავალფეროვანი ის არის, რა ქვია, წარმოდგენილი. აი ძალიან ორიგინალური დანებია. ანუ ეს არის საკეცი დანები და საკმაოდ ცნობილი ესენ ფიქსირებულებია რომ ჯერჯერობით კი რატომ მეგონა რომ საკეცი გავს რა ბევრი ამბობს გონი ოსტატს რა ქვია
თქვენი იმითი ხო არ არის დამზადებული დანამახ რაღაცა დიზაინით? დასკნეს დიზაინი? წითელი ტარია. კი, ჩემი მეუღლის დიზაინი არის, გაკეთებული არის, მანუფაქტურა კიტაის, კიტაისკენ. ხო, ჩინური დანამახი, კი. ხო, მაგრამ დიზაინი ყველაფერი ვისი? ხო, არა, აი რომ შევხედე ეგრევე მიხვდი რომ გავენ, ხო, ხო, გავენ. ხო, კი, და დასაკეცი იმიტომ მეგონა რა. კიდე იქნება ერთი. მე მაგ დანას მე გაჩვენებთ, მე მაჩოქა. იცი, იმას ქვია ბოკუჩავა, ჩაბა მაჩოქა ეგ დანა. კი. აა, ეს თქვენ გაჩოქა? კი, კი, ჩვენ არხი გვაქვს. აი რომ შევხედე ეგრევე მიხვდი რომ ძალიან ძალიან ამ კაცის გაიხარე გენოცოლი. ხო, გავიგე რომელი დანაზე აბორტ. კი. ხო, ამნაირი ტიპის არის ხო? ესეც რა, ესეც დანა? დანა, ტიჩკო, ორ მე გალესილი არის კი. ორლისული დანა? ჯე პროსტა პრეზენტაცია არც ვკიდი რა ჯგუფში ჯაბა რო დაწერს იქ ვიღაც და რეზერვე ჯაბას მე ვეტყვი და აი ეს დანები გაიყიდება 10-ვე აი ხო ძალიან მაგარი რა ეს საწერი კალმებია მოკლედ ძალიან საინტერესო ეს ნამზადია, უკვე აი ესე იჭედება, მე უკვე ეს გამოჭედილია, აი ეს. შეხედეთ, ეს არის მასალა, რისგანაც ტარები და რაღაცები მზადდება. ამუშავრებია ძალიან სერიოზული და მაგარი. აი ესეთი მაჩეტე. დავდივარ და ესე ვიღებ ნელა ნელა ყველა ეს შემოკრუგე და კიდე ვიღებ ეს მოიცავს ეს საბრძოლო ცულია ეს წვერი იყო ჩაჩქანის გასახვედრად რაინდები რო იყვნენ უკვე მეორე გლეხებს ესეთი რაღაცა ჰქონდათ რა რო დარტყმაზე ნახვეც უკეთებდა თავში ძალიან ვერაგი არაა ეს უყოლა პეტკოი ნამუშავარია ხო ძალიან საინტერესო იარაღებია წარმოდგენილი არის 1000-ნაირი აი რა ვიცი შეძლებს და გوارად მაგრამ რო გასათევები დავაწერე რო მეწინა იძები მაშინაც აი ქარქაში გიქხავ აი აკიდე არა ეგეთ არა ვლაპარაკობ რომ თავი აღარ შეგაწყინოთ ისე რა ძალიან ისეთი ორიგინალური დანებია ძალიან უცნაური ფორმა ძალიან მინდა რომ ყველას გავესაუბრო გამოდი ძალიან დიდი ვიდეო რა ეს კოლექცია ძველებური აჭარული ხანჯალი ნამდვილი ძველებური ხიშტები
მოკლედ მეგობრებო რა, ყველაფერი მოვიარეთ თითქმის რა და ორგანიზატორს ნახავ ახლა. ესეც უკვე ჩვენი ნამუშევარი. აი ესეთი ამდენი წვალება უნდა. მოგესალმებით. ხო, მოგესალმებით ჩემო მეგობრებო და არა მარტო ჩემო მეგობრებო, არამედ ჩვენ მეგობრებო. დარწმუნებული ვარ, ჩვენ ბევრი გვიყურებს და დღეს ვიმყოფებით ბწყინვალე, ასე ვთქვათ, გამოფენაზე, ხო? სადაც ხდება ძალიან მაგარი გამოფენა, დანების გამოფენა არის რაღაცა ფანტასტიკური რა და აქ დავინახეთ ჩემი მეგობრები, რო არ მოსულიყავი არ შემეძლო რა. თქვენ გენაცვალეთ. ბატონო ზურაბ. დიახ, თქვენ არ აკცალიათ ხო? არა, აი ჩავთ. მიკროფონი ჩავთ. დაკავებული. მოკლედ, ცივი არაღის იმაზე ვართ, უთხარიყო ხო მოყურებელს? ცივი არაღის მოყვარულთა საზოგადოება ვართ შეკრებილი, ბატონო. და კაი ხალხი, კაი ხალხი რა. პლიუსამის. ყველაზე საინტერესო რომ მე ვარ წარმოდგენილი აგეთ ჩემი პროდუქციით, ანუ ჩვენ თუ ვაკეთებთ მაგი არაღებს. ხო და ჩემთვის სასიამოვნო ფაქტი იყო რომ 4 როგორ ვთქვი, 4 სული იუთუბერი? 4 სული იუთუბერი. კარგი ნათქვამი არის ძაა. ხო, სულია რა, აბარა არის, ადამიანი არის სული, უსულო ადამიანების დედავატი. ხო და შენი არხი არის დანები? რა თქმა უნდა. როგორ აქვია შენ? იამანი დავარქვი გადაუკეთე სახელი. იამანი, იამანი ასე. ძველი ხევსურული ხატის ენაზე ნიშნავს ცივი არაფს. აა, ხო. იამანი ძეც ეგეთი რაღაც შეკრებით. იამან შენი არხი ბიბიერ ვაიტი უყურებთ ალბათ თითქმის აი ეს სამი ადამიანი ერთი და იგივე საქმეს ვემსახურები შეიძლება ეგრე შეიძლება ესე ითქვას შეიძლება ეგრე ითქვას ხო არაც ნადირობა გვიყვარს იარაღი გვიყვარს ქართული საქმე ზოგადად და იმიტომაც ვართ ეხლა ყველანი ერთად შეკრებილები და ხო აბარა ხო და რა ვიცი რა საერთო ის კოგრაფია ინტერესი ხო არა იუთუბერები ერთად უნდა მეგობრობდნენ, მე ეგრე მგონია რა და დავაკვირდი სხვადასხვა ერთ რამეს რა. თუ რამეს ხელი მოკიდა ზურამ, არ არსებობს რომ არ გამოუვიდეს. აი თუნდაც ახლა ის ნამუშევრები, რასაც თქვენ ხედავთ, მართალია მარტო ზურას ნამუშევრები არ არის ეს, მისი მეგობრის ნამუშევრებიც არის ახლა რო გვიღებს. ო, საერთო ისაა. საერთო ნამუშევარი არის. მაგრამ ნუ არ ვიცი რა, მე მახსოვს შენი ხმლები რო გადავიღე და აი ნახვები დააგროვა მაშინ ამ ხმლებმა და ძალიან ბევრმა აღნიშნა რომ მე არ მეგონა ბატონი ზურაბი თუ იყო აი ასეთი საქმის მკეთებელი. თან პროფესიით ფინანსისტი ვარ. ამასთან 40-ში რო ნაყვი, მეც არ ვიცოდი თუ ხმლებს აკეთებ და შეთხოვით გავიგე. აი ასეა, გამოიწერე არხიც მაო და მეყურე და ნახავ. იქ გაიგე. არ ვიფიქცდება, ყველა ვიდეო მაქვს და ლაიქებო და ყურები. იუთუბერები ცოტა სხვა იუთუბერ ვერ უყურებთ ხოლმე, მაგრამ ყლების ამბავში უნდა ვნახოთ ხოლმე. კი ბატონო. არა, საინტერესო რატო არა მე თუ გითხავ პირიქით უნდა უყურო მეგობრო და შეიძლება კიდე გავაკეთოთ ერთი თვე ან თვეში ერთი დღე რომ იუთუბერები მოგროთ სადმე საკონფერენციო დარბაზი ავიღოთ შეკრება ეხლა ვინ პერო გაყრილია ბოდიშით ვინც არ მოხვალთ რა ზოგი ესე დადის მაგრამ არიან დამწებები ვისაც გამოცდილების გაზიარება უნდა ჩვენ თითმეტი შეგვიძლია დავილაპარაკო და აი გარ როგორც წეღაში გასვლაჯობია არა ადგი ზამნიშნობა ბუნება იქნება თუ ტყე თუ ისა ხო ავტომატურად ჩვენი საკონფერენციო დარბაზი იდეაში მაინც ტყეა საბოლოო ჯამში მე აი ოფისი მაქვს ტყეში მაგი მაგი და გადაჭრილი ხუძი დაკპატიჟებ კი ბატონო დაკპატიჟებ და ეგეც შეგვიძლია გადავიღოთ ხოლმე და რაღაც იქნება ძალიან მაგარი რა იმიტომ რომ იუთუბერები ერთმანეთს კონკურენტები არ არიან არა არ ზოგრო ფიქრობთ ჩემე პირიქით შენაც გეუბნება თუ ისიც იმას აკეთებ. ეხლა 1 ხარ და მე 10 ხარ და მე 20 ხარ და მე 100 ხარ. მაგას რა ჯობია? დავისტავა. აბარატო. საერთოდ დაელაპარაკებით, გამხიარულებით. ყველაფერს თავი გაანებო.
ერთმანეთს შეგეცემა უცნიდით ინფორმაციას ჩვენი გამოცდილებიდან გამომდინარე. აბანო, ტელევიზია ხო არა, შენი გადაცემა გადიოდეს და ჩემსაც ვერ უყურე. და ჯერი მას უყურეს უდ იმასაც, იმასაც. სულარი დაძებული როცა უნდა ჩაქრო. ხო და ნებისმიერ დროს უყურეს, ანუ ხელს ვერ შეუშლი, ერთმა ეს ფიზიკურად ვერ შეუშლი. არა, რატო უნდა შე ხო არა, აი ეგრე არ უნდა აღვიტყოთ რა. რასაც ხო შეიძლება. და მე ხალხმა უნდა გვნახოს რომ ჩვენ ვართ ერთად. ქართულ და უყურთ მე ხალხს უყურს ამის დანახვა ხოლმე გაერთიანებულები როა. ხო, კი. იმიტომ რომ მეგობრები ვართ, რეალურად მეგობრები ვართ ერთმანეთს. აბა რა. იქე მაგალითი ეგეც ხო არის ხალხს, ეგეც გჭირდება ქართველს ერთიანობა. გჭირდება კი არა, ძალა ერთობაში. აი ეგ ყოველ და ასილი სიტყვა არ არის. მე ჯარში ვიყავ, დიდი ხანდა ვიცი, ძალა არის მართლა ერთობაში რა. ცალცალკე არაფერი ხალხი ჩვენ არ აღვარ. უნდა იყოს ერთ მითუმეტი ცოტა მინდა შეგეკითხოთ ეგეთი რაღაცა. როგორი შტაბეჭლება დარჩა ზოგადად აი დღევანდელი დღისგან? ძალიან ბევრი ხალხია მოსული და შენს დახთან ძალიან ბევრი ხალხი ტრიალებდა. მე ეს გადავიღე კიდევაც ამას ნახარები, ხანჯლები, შენი მაყურებლები, მაგრამ შენი მაყურებლები ამას ვერ ნახავენ. მე რო უყურებ, იმიტომ რომ შენ არ გადაგიღია თუ გადაიღე. არა, ჩემთვის ყوار გადო, კეკონცობას ყوار. მაგას სამი წელია შეთავსული და ეხლა გაგახსნა. არა, ეს უკვე ნაშრომი ისეთი რაღაცა. ნავს და გადაიღო ხალხმა, ლაუჩებსაო შემთხვევით რატომ უნდა. ჩვენი გამომწერები ნახავენ მოკლედ ბატონის ზურაბის ნამუშევარს და მისი მეგობრის ნამუშევარს. ეს არხები გამოიწერეთ სამივე, აი ჩემ გარდა თითქმის ედეგ საქმეს აკეთებენ. მეტნაკლებად სხვადასხვანაერი იმითი რა ქვია კუთხით, მაგრამ ერთი მთავარი საქმეა ქართული. მე ეგრე მგონი. ეგრე ძალიან მაგარი. ქართული გულით კეთდება ეს. აბარა. კიდევ ერთი კონკურსანტი, ეხლა მე დავიარე და იმდენი ცივი არაღია წარმოდგენილი, რომ ისე გადავიღე, მაგრამ აი ამას უკვე თქვენ უნდა ჩახწეროთ, იმიტომ რომ მინდა რომ ამაზე რაღაცა ვითხრათ რა. თვითონ ეს ძველია თუ თქვენი დამზადებული? არა, ყველაფერი ახალია. ოღონდ დაძველების ეფექტი აქვს, ამას გაკეთებული ხართ რა. როგორც ძველი. ო, ისე თანამედროვე გაკეთებული, ოღონდ ძველის ეფექტი აქვს ახ ამ ეტაპზე. ანუ ეს ზარნიშის უკვე გაკეთებულია. ირი? ირიც ახალია. ირ შეხედეთ რა, ახლო მოიტანე. შეხედეთ როგორი ეს არის ზარნიში, ნელამოძრავი რა. ანუ ჩაულებრივი საბრძოლო პირია. კი ბატონო. სვალი, აი მას შეხედეთ. ანუ თქვენ თბილისში ცხოვრობთ? დიახ. თქვენი სახელი და გვარი? საირან ღონენაშვილი. თბილისში ხარ და ანუ სამჭედრო გაქვს პირებს? არა, პირებს სამჭედრო არა. ეს არის რესორისგან დამზადებული, ოღონ გაჭედილი. აა, ცივი ჭედა. არა, ცხლად. რესორის მასალა არის გამოყენებული, მაგრამ გამოჭედილია და მე დამუშავებული. ჩვენ თუნდაც ხანჯერს ვაკეთებთ ახლა, მაგრამ ამასთან ჩვენი ხელობა ვერ მოვა, იმიტომ რომ ეს სხვა დონეა, შეხედეთ რა უბრალოდ რა ნამუშევარია ნებისმიერ. ეს ნიშია, ეს ფილიგრანია, განსხვავებული მეთოდი. არა, ხო, მაგრამ ეს არის ძალიან ისეთი, ეს თეთრი რა არის? ეს ძვალი. თეთრი ძვალია და ძვალზე არის ის გაკეთება. ოქრო ზარნიში ძვალშიც. ოჰ. ეს პირი ძველია. შეხედეთ პირანერია. არა, პირი სილამაზე იქით იყოს თვითონ ეს არის. თქვენ ეს ისწავლეთ თუ თქვენიც თუ? კი, შევისწავლე. ანუ არის ეგეთი რაღაცა, ვიღაცამ რო. კი, არა. ძირთადად თვითნასწავლები არიან. მეტიც არა, არიან ხალხი. ანუ შენ კერძოდ ეგრე ვიღაცამ დაგისწავლა. შეიძლება რომ შეისწავლე. ამას ყიდით. არა, ეს დამკვეთის არის. დამკვეთის. ამას? ეს. ანუ რომ დაგიკვეთონ? კი ბატონო. მოკლედ რა. შესაძლებელია გაკეთება. სახელით გვარ როგორ მოგძება? Facebook გვერდზე შეგიძლიათ. საერთოდ ღონენაშვილი. სახელი გაიგეთ, გვარი გაიგეთ თუ ამ კაცისგან. თუ აი ესეთი ხელოვნების ნიმუში. მე თვა ფული მოგცეთ, სიაფი არ ეღირება. აი ესეთი რაღაცა შეგიძლიათ შეუკვეთოთ. ძალიან მოხარეულო საქართველოსი ვიღაცა ისე მეხანჯლეობას მიზნებს რა და აი ესეთ რაღაცებს აკეთებს რა. ძალიან ღირსშესანიშნავი ხანჯლებია ორივე.
Tani zagatza xaverdi, zagatza. Te ies par xati ezen. Ho, xaverdi zagatza. Zali nu chou, ara. Ar, tii ton dam cu ce suruli. Ure. Ara, cehla zi tada zulebi catle. Ara, am de tabze esega catle. Ara, cehile be mele zulebi chasat. Ei, ei, maram zali n magari, zali n. Au vici. La mine zali n ai mochi bruli, ara. Axta ce bruli ocrua. Ibaton. Ocrua. Sami trei, chista ta suri zah. Ibaton. Sau ocros. Ești ceasul. O, Dani, ar bine unde ai fost? Unde ai fost? Ceasul, metalș. Tito Hanjis Gage, te va ramdeni Hanjis. Am ramdeni Hanjis Gage. Ai magaltat? Magaltat hotito e mai înscrie, roi mușo. Un ahiori celi, da. Sau ar avea opt. Temps să-ți gage, roi mușo. O, muțla să-ți fom, da, e ce da să o achit. E vata. Anam samagirul din Ahit, Rai Ahlota, Rai Pitonis. Ornamente mi s-a ideat, ornamente mi zogs ce nu i picre. Zogi ce i ideat ce i leba. Tam cu ati smihe tu. Avilot. Anu, tam cu ati ornamente sunt tahmeit. Rad ca unda, ornamente ce i leba și utahmot. Tuiton steli, da stelis aies mi-a dat amulcera. Design, rogoșe îl iba. Anu, i hazeba, ce ne. Iba to. Da, eu ne vreau să tigam. Iba to. Bedneri, am is probiri, mi zic neva. Tu dizi ero am așin vedei to. Italian duri zi am uneva, da? Ce tahvali. Egria, es. Șehedet ki te vedhe, da? Radzan, magari, da? Adruba, titi. Kai, hare. Karma, te pasi. Să se vede. Thank you.
ბატონი ზაზა ბევიშვილი არ დავასახელოთ როგორც საუკეთესო დასაკითხი არ დაგვიწაულოთ. აი, გუნდის პარტია არა. ამოთ აი შეიძლება დავიწყოთ საუკეთესო. Ходишь там там. Автор видео у вас. Если иди. 2023 წლის ხელოვნების ნიმუში. Ან ვაღარარი აუცილებლად დანაიყოს, ეს არის ზოგადად საუბარი ხელოვნების ნიმუში. ნომინაციაში გამარჯვებულია ძმები შალვა და ასია პეტროსიანები აი სასწაულო გამარჯვების რომელიც გამარჯვებული. საუკეთესო სანაპირო დანის ავტორი გახდა დევრუ კეზუბო. ამ ნაკეთობების ფოტოები ყველაზე გამოქვეყნდება შემდეგ და აქე თუ შეიძლება აქ ამ კამერაში ამ კამერაში და გება ბოლო ნომინაცია Best of Show. Ანუ შოუს საუკეთესო Best of Show ზე არ მოგეხმობა დანა ხანჯარია მარია ასე შემდეგ არა ნებისმიერი ნამდვილი იყოს Best of Show. აი თუ ერთი ადამიანი მაინც გამოვა აი ა და ვეთქვის ეხლა რომ ესე დავასახელებ იმ ნომინაციაში გამარჯვებულს და ასევე ნაკითხობას რომელიც დავიწყე ამ ადამიანმა გაიმარჯვა და მე გადავდგები ეხლა მე გადავდგები იმიტომ რომ Best of Show-ს გამარჯვებული არის ალეკო აკომელაშვილი. აი სასწაული ხანჯი აი სასწაული ხანჯი ძალიან დიდი რაღაცა ძალიან მიშენ. რო ყველაზე კიდევ გაგაოცოთ ჩვენი ნამუშევრები, ამ მეტი მოტივაცია აქვს ეს ნამუშევრები. მაგრამ აი, აგიმარჯოს.